მოგესალმებით ეს გადაცემა თავისუფალი თემა მე ჟურნალისტი შორენა ბიჭიკაშვილი ვარ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა დიდ მადლობას გიხდით ბატონო კახა სტუმრობისთვის ასე ვთქვათ მადლობა დიდი. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენი საუბრის ძირითადი თემა იქნება თრიალეთის ირგვლივ შექმნილი მდგომარეობა. მაყურებელმაც კარგად იცის, რომ თვეებია უკვე დიდი ხანია უკვე გვადებს ინკასო, ფაქტიურად მუშაობა შეუძლებელი ხდება ტელევიზიის ფუნქციონირება. ბატონო კახა, თქვენ იცით, რომ პირველად გასული წლის 30 ივნისს დაგვადეს ინკასო, შემდეგ ოქტომბერში დაღდა ჩვენი ანგარიშები და ბოლოს 9 იანვარს, მას შემდეგ აღარ მოუხსნიათ ინკასო. ეს ყველაფერი ემთხვეოდა კრიტიკულ სიუჟეტს, სადაც იყო გაკრიტიკებული, ვთქვათ, პრემიერ-მინისტრის უსის უფროსზე იყო საუბარი თუ ბიძინა ივანიშვილზე. რას ფიქრობთ, ხომ არ ნიშნავდა ეს, რომ მაყურებელს კიდევ ერთხელ ავუხსნა, თუ არ გაჩერდებით, ჩვენ ფინანსურად გაგაჩერებთ და ბოლოს ამდენი ხნის განმავლობაში, როდესაც აღარ მოგვიხსნეს ინკასო, ხო არ ნიშნავს ეს მუდმივ ზეწოლას? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, პრინციპში შეკითხვაში პასუხიც არის ჩამოყალიბებული და აქ არანაირი ასე ვთქვათ ეჭვის საფუძველი არ არის, ეს არის ბიძინა ივანიშვილის საყვარელი მეთოდი და მისი რეჟიმის საყვარელი მეთოდი. პირველ რიგში მიმართა სწორედ ფინანსური ზეწოლის ბერკეტებს და მხოლოდ ამის შემდეგ დაუშვათ თუ უკიდურეს შემთხვევაში გამოიყენონ ძალადობა. ეს განსხვავებს კიდევაც მათ წინა ხელისუფლებისაგან, ამიტომაც აქ მე კითხვის ნიშნებსაც არ დავსვამდი. ის რომ ამოცანა არის ტელეკომპანია თრიალეთის დასჯა და არა ეხლა დაუშვათ გადასახადების ამოღება, ამაზე ორი აზრი არ არის. ჯერ ერთი ყველა ძალიან კარგად იცის და არა მარტო საქმეში ჩახედულმა იურისტებმა, რომ საქართველოში აბსოლუტურად ყველა ტელეკომპანია ფუნქციონირებს წამგებიან რეჟიმში, სპეციალურადაა სხვა შორის გაკეთებული ეს მანკიერება ჯერ კიდევ მოდის სააკაშვილის მთავრობის დროიდან, რომ ტელევიზიას უნდა ქონდეს ვალი, რომ აი ვალი რო ექნება, შესაბამისად ეს ტელევიზია იქნება მერე მორჩილი თუ არა, ყოველ შემთხვევაში რაღაცა ბრთხილი და გაითვალისწინებს ყოველთვის თავის დამოკიდებულებებში ხელისუფლების მიმართ იმას, რომ აი მას ვალი აქვს ხელისუფლების მიმართ. უნდა ითქვას, რომ როდესაც ხშირად ადარებენ სააკაშვილის და ივანიშვილის რეჟიმებს, ზოგი ამბობს, რომ ის ჯობდა, ზოგი ამბობს, რომ ეს ჯობდა და რაღაცაში ალბათ ერთმანეთზე უარესები იყვნენ, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ყველა ტელეკომპანია ფუნქციონირებდა აი ასეთი დიდი დავალიანების რეჟიმში წლების განმავლობაში, მე არ მახსოვს, რომ წინა ხელისუფლებას ინკასო გამოიყენებინოს, სპეცნაზი მახსოვს, მაგრამ ის რომ ინკასო დაედოს რომელიმე ტელევიზიისათვის, ეს არის ივანიშვილის რეჟიმის, ასე ვთქვათ, მიერ აპრობირებული ფორმა და მე ვარაუდობ, რომ ტელეკომპანია თრიალეთზე ხა ტარდება ერთგვარი სატესტო მეცადინეობა და აუცილებლად თუ ტელეკომპანია თრიალეთზე გავმიდა და შერჩა ხელისუფლებას ეს უთითრობა, აუცილებლად გამოიყენებს იგივე მეთოდს შემდგომ უკვე სხვა სუბიექტების და სხვა ტელევიზიების მიმართ. რა თქმა უნდა, არა ტელეკომპანია იმედის და რუსთავიორის და პროსამთავრობო რუპორების მიმართ, რომელთა დავალიანება ჯამში სახელმწიფო ბიუჯეტის წინაშე ათეულობით მილიონით იზომება. სხვათა შორის რამოდენიმე დღის წინ მოხდა ძალიან საინტერესო პრეცედენტი კიდე, როდესაც ენერგეტიკულ კომპანიებს ჩამოეწერა ჯამში ასეულობით მილიონი ლარის დავალიანება ბიუჯეტის წინაშე. ეს იყო ნამდვილი კრიმინალი და ნამდვილი კორუფცია. გამომდინარე იქიდან, რომ ნახეთ როგორი არის ტელევიზია, რომელიც გასაგები არის, რომ ფისკალური ეფექტი ამას არ ექნება და სახელმწიფოსთვის ტელევიზია არასდროს არ არის ფინანსური მოგების წყარო, ეს არის ინსტიტუტი, რომელმაც სიტყვის თავისუფლება უნდა უზრუნველყოს და ჰესი, რომელიც არის ბიზნეს სუბიექტი, რომელმაც სწორედაც სამუშაო ადგილების შექმნა და ბიუჯეტის შევსება უნდა უზრუნველყოს. და თუ ამ ორი სუბიექტიდან რომელიმეს აქვს დავალიანება ბიუჯეტის მიმართ, რა უფრო ლოგიკურია კეთილსინდისიერი და არაკორუმპირებული მთავრობის შემთხვევაში, რომელს უნდა აპატიოს და პირიქით, რომლის მიმართ უნდა გამოიყენოს ფინანსური სანქცია. ნებისმიერი 10-დან 10 კეთილგონიერი ადამიანი გეტყვით, რომ ხო ახლა ტელევიზიიდან ფული მაინც არ ამოვა და არც არის ეს მნიშვნელოვანი და აქ შეგვიძლია რომ დავთმოთ, მაგრამ ახლა ბიზნესი თუ ვერ იხდის, ხო რა თქმა უნდა იქ უნდა დაედოს ინკასო, გაიყიდოს ქონება და იმ ინვესტორმა გადაიბაროს, ვისაც შეუძლია ამისი გაძღოლა. მაგრამ ჩვენ სწორედ იმის გამო რომ ყავს კორუმპირებული რეჟიმი, ხდება პირიქით. ჰესებს ან ბიზნეს სუბიექტებს, რომლებსაც მილიარდელები ფლობენ და მილიარდების მოგება უნდა მიიღონ, მათ პატიობენ ბიუჯეტის წინაშე გადასახადს და ტელევიზიას, რომელიც ყველა ძალიან კარგად იცის, რომ თითქმის ყველა ტელევიზია საქართველოში შალვა რამიშვილის პოსტ ტივის გარდა სულის ღაფვის რეჟიმში არის, აი სწორედ ტელევიზიებზე მოინდომა სახელმწიფო ფინანსური დისციპლინის, ასე ვთქვათ, მაქსიმალური დამოქმედება.
იცით ხომ პრემიერ-მინისტრმა რუსთავიორის ეთერში დებატების დროს ისაუბრა იმაზე, რომ არსებობენ მედია ორგანიზაციები, რომელთაც ახლაც აქვთ დავალიანება, ზოგიერთ შემთხვევაში პატიობენ. თავად განაცხადა ეს მან ამ დროს წამყვანიც ახსენებდა, რომ დავალიანება, რომელიც რუსთავიორს ჰქონდა, გადანაწილდა. თრიალეთი იცით თქვენ რომ არ საუბრობს იმაზე, რომ მას არ აქვს თქვათ დავალიანება, საგადასახადო დავალიანება, მაგრამ ჩვენ ვითხოვთ თქვათ იგივე გადანაწილებას, იგივე იმას, რომ მოგვიხსნან ინკასო და შევძლოთ მუშაობის გაგრძელებას, სხვა შემთხვევაში თუნდაც დავალიანების დაფარვა შეუძლებელი იქნება, ხომ? აი აქ შერჩევით სამართალზეც რომ მაყურებლისთვის კიდევ ერთხელ ავხსნათ, რასთან გვაქვს საქმე. რომ ეს არის ნამდვილად შერჩევით სამართალში უბრალოდ კიდევ უფრო კაფეო იყო თესებზეც იმიტომ გავაკეთე ასე ვთქვათ და მინიშნება თუმცა რუსთავიორსაც თქვი კი რა თქმა უნდა სამთავრობო ტელევიზიებს პატიობენ 30 მილიონს და ტელეკომპანია თრიალეთის შემთხვევაში ეს არის თანხა რომელიც იზომება 9 მილიონის ფარგლებში და ესე იგი 9 მილიონი თუმცა სახელმწიფოსთვის იმდენად მნიშვნელოვანი არის რომ უნდა დააყადაღოს რეგიონული ტელევიზია ცენტრალური ტელევიზია რომლის ფლობელებიც მაფიოზები მილიონერები არიან მაგალითად იმედის ფლობელი ყველამ ძალიან კარგად იცის აი იმეც რატომ უნდა ეპატიოს საგადასახადო დავალიანება როცა მისი პატრონი არის იყო ბოლო წუთამდე დღესდილამდე ყოველ შემთხვევაში პენსიონერების ძარცვით გამდიდრებული ოლიგარქი აი რატომ უნდა აპატიო იმეც და რატომ უნდა ასე ვთქვათ დაადო ინკასო ტელეკომპანია თრიალეთს მაინტერესებს ერთი ადამიანი მაინც თუ მოიძებნება ვინც იტყვის რომ ბიძინა ივანიშვილი არის ქველმოქმედი და მეცედად ეს არის მაფიოზი ყველამ ძალიან კარგად უნდა ვიცოდეს და არც ვიცი აი რა არგუმენტი ვითხრათ რომ აქ საკითხი კაფიოა ჩვენ შეიძლება ვილაპარაკოთ იმაზე აი გაიცდება თუ არა ჰორმუზის სრუტე კითხვის ნიშანია ვიმსჯელოთ შეგვიძლია ვიმსჯელოთ იმაზე როგორი უნდა იყოს ოპოზიციური კოალიცია მაგრამ აქ ამ საკითხზე მე ცოტათი საუბარიც მიჭირს იმიტომ რომ აქ არანაირი კითხვის ნიშნები არ არის ჩვენ ვყავს კორუმპირებული მაფიოზური ხელისუფლება რომლის სათავეშიც არის მაფიოზი და ამ მაფიოზმა გასცა ბრძანება რომ დააკეთეთ ყველა ტელევიზია რომელზეც მე მაგრიტიკებს და დაიწყეს ახლა ამ მეთოდის აპრობირება ახლა ვიცით რომ რუსთავიორი როგორ ჩაიგდეს ხელში იმედი როგორ ჩაიგდეს ხელში ეს საზოგადოება მარიცის და ეს კიდე ცალკე ძალიან ბინძური ისტორია და ალბათ მოათავის დროზე ამ ისტორიის გამომშრალების დროც და ახლა ასე ვთქვათ გადაწყვეტეს რომ ამავე რიგში ჩადგეს ტელეკომპანია თრიალეთი და სხვა რეგიონული ტელევიზიები იმიტომ რომ ესეც საქართველოში იყო დემოკრატიის ერთ-ერთი სივრცე რომ ყველა ხელისუფლება ასე ვთქვათ ამ რეგიონულ ტელევიზიებს ცოტა მეტი თავისუფლება ჰქონდათ ყველას ესმოდა რომ ეს ასე ვთქვათ განსაკუთრებით ფაქიზის სფერო იყო განსაკუთრებით იმიტომ რომ აქ დაფინანსება კიდევ უფრო მწირი იყო და რაღაც შეიძლება რასაც ცენტრალურ არხებს არ პატიობდნენ აი რეგიონალური არხების მიმართ იყო ძალიან სახელმწიფოებრივი და სასათბური დამოკიდებულება ასე თუ ისე ყველა ხელისუფლების მიმართ და ეს ხელისუფლება არის ამ ქვეყნის მტერი ამიტომაც გადაწყვიტა ბიძინა ივანიშვილს აი რეალურად ნამდვილად ესე ფიქრობს რომ რაში მჭირდება ტელევიზია იმედის გარდა პარლამენტი რაში მჭირდება საერთოდ ანტიკორუფციული სამსახური რაში მჭირდება ეს არის ადამიანი რომელიც თulis რომ საქართველოს უნდა მართოს ისე როგორც ჭორვილა სადაც ასე ვთქვათ თვითონ არის აბსოლუტური მონარქი აი ზუსტად ისეთივე აბსოლუტური მონარქიის დამყარება უნდა საქართველოში ამიტომ რა ხდება ამაზე მე კითხვის ნიშნები არ მაქვს და მე მგონი თუ ადამიანი ოდნავ მაინც კეთილგონიერია და ეხა არ არის ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის მორჩილი ან მისგან ფინანსურად რაიმე დავალებული არავის არ ეკნება ორი აზრი იმასთან დაკავშირებით თუ რა ხდება ტელეკომპანია თრიალეთის ირგვლივ მე ერთადერთი რაც შემიძლია დავამატო იურისტ როგორც იურისტმა რომ მე წინა ხელისუფლების დროს თითქმის ყველა თანამდებობის პირს უთხარი ვინ ვითი დაიჯებოდა და ყველას აუხდა და დღეს ძალიან ბევრი იხტისაჯლო ზოგმა უკვე მოიხადა აი ტელეკომპანია თრიალეთის საქმეზე მინდა ვთქვა რომ ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული რაც ხდება ტელეკომპანია თრიალეთთან მიმართებაში და ფინანსთა მინისტრის შემოსავლების სამსახურის უფროსის პრემიერ-მინისტრის და ბიძინა ივანიშვილიც სისხლის სამართლის წესით დარწმუნებული ვარ აგებენ პასუხს იმ დანაშაულისთვის რასაც ისინი ჩადიან ახლა ტელეკომპანია თრიალეთის წინააღმდეგ. კი ბატონო, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ჩვენ არ ვითხოვთ პრივილეგიას, ჩვენ ვითხოვთ კანონი, იმას, რომ კანონი იყოს ყველაფრის თანაბარი და აი ფინანსთა სამინისტროს ვახსენეთ, ხომ, ბიძინა ივანიშვილი და მაყურებლისთვის რომ კიდევ ერთხელ იყოს გასაგები, რატომ არ გვაძლევენ საშუალებას, ასე ვთქვათ, ვიფუნქციონიროთ აი ამ ხრივ ვთქვათ, რატომ არ გვიხსნიან გარდა იმისა, რომ ორი აზრი არ არსებობს, როგორც თქვენ ახსენეთ, რომ ეს თავისუფალი სიტყვისთვის, სიმართლისთვის ისჯება თრიალეთი. ეს სამართლებრივად რომ ვთქვათ, ჩვენ ვწერთ წერილებს. არანაირი არგუმენტი, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ მივმართეთ, ყოველთვის გავცნოთ მე ტელეკომპანია თრიალეთის განცხადებების შემდეგ,
ფინანსთა სამინისტრომ განცხადება, რომელიც თავისთავად დაუსაბუთებელი იყო, მაგრამ იმ განცხადებაში ეწერა, რომ ჩვენო შარშანო რამოდენიმეჯერ მოუხსენით, რომ ინკასო ტელეკომპანიას, როდესაც დავალებება ჩამოწდაო 1,50,000 ლარს. და ეხლა 1,50,000-ზე მეტი არისო და ამიტომ არ მოხსნითო. ამ განცხადების შემდეგ დავალება ისევ ჩამოწდა 1,50,000 ლარს ქვევით, მაგრამ ყადაღა ისევ მოხსნილი არ არის, ანუ თითიდან გამოწვეული არგუმენტებიც კი არ არსებობს. იურიდიულად ის რაც ხდება ეხლა ტელეკომპანია ტრიალეთთან მიმართებაში, ეს არის კრიმინალი, ამისი რაიმე ახსნა ადმინისტრაციული საპროცესო სამგადასახადო კანონმდებლობით არის შეუძლებელი. ეს არის კრიმინალი მაფიოზის მიერ გაცემული ბრძანება, რომელსაც სამწუხაროდ ასრულებენ, ვიცით ჩვენ ძალიან კარგად ამ ქვეყანაში, რომ პრემიერიც, სხვა მინისტრებიც, ადმინისტრაციული ორგანოების ხელმძღვანელებიც და მოსამართლეებიც არიან ივანიშვილის პირადი მონები. ამიტომ ჩვენ ხშირად მივუჩვიეთ იმას, რომ საქართველოს როდესაც იყო რაღაცა წინა ხელისუფლებების დროს დემოკრატიის რაღაც ეხა არც სააკაშვილის დროს არ ყვაოდა საქართველოში დემოკრატია და არც შევარდნაძის დროს, მაგრამ რაღაცა ინსტიტუტების, ასე ვთქვათ, ფასადი მაინც იქნებოდა და ეხა ეს ფასადიც ინგრევა. ამიტომ ჩვენ მიჩვეული რო ვართ ვილაპარაკოთ სასამართლოზე და რაღაცა კანონებზე. დღეს საქართველოში არ არის სასამართლო არ არსებობს, ყველამ ძალიან კარგად იცის, ამიტომ ივანიშვილის ერთმა მონამ დაგადოთ ინკასო და ეხა ივანიშვილის ამ ერთი მონის მიერ მიღებული გადაწყვეტილება ჩვენ გასაჩერებული გვაქვს ივანიშვილის მეორე მონასთან. ამიტომ არც უნდა უწოდოთ, მე მგონი ამას სახელწოდება სასამართლო რა წესითაც და როგორი ფორმითაც განიხილავენ ისინი თქვენს საჩივარს. აი ყოველგვარი არგუმენტების გარეშე ჩვენ როდესაც შევიტანეთ დოკუმენტები, სარჩელი, შემდგომში კერძო საჩივარი წაკითხული არ აქვს მოსამართლეებს და არც აინტერესებს და სწორიც არიან რომ არ აინტერესებს. თუ წინასწარ იცი რა გადაწყვეტილება უნდა მიიღო, მაშინ რა მნიშვნელობა აქვს საბჭოში რა წერია. ჩვენ ტელევიზიის თანამშრომლების სახელითაც ჰქონდა სასამართლოში საჩივარი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აქ არა მარტო სიტყვის თავისუფლებას აყენებს დარტყმას ეს ინკასო, არამედ აქ არის დასაქმებული კონკრეტული ადამიანები და გარდა ამისა მნიშვნელოვანი არის ეხა ეს საჩივარშიც აღნიშნეთ ჩვენ, მაგრამ მოსამართლე აბაშიძე ამით არ დაინტერესდა. ეს არის პირველი ტელეკომპანია, ის საქართველოში ერთ-ერთი პირველი ტელეკომპანია, რომელიც 90 წლიდან უწყვეტად მაუწყებლობს. ეხლა რო წარმოვიდგინოთ, ვინ საქართველოს უახლესი ისტორია ვიცით, 1990 წლიდან მოყოლებული საქართველოში გადატრიალდა მხედრიონი, გვარდია, ყაჩაღობა, ერთი ომი, მეორე ომი, სააკაშვილის რეპრესიები, შევარდნაძის რეპრესიები და ამ ყველაფერს გაუძლო ტელეკომპანია ტრიალეთმა ისე რომ მაუწყებლობა არ შეუწყვეტია, ბევრი სირთულეები იყო, მაგრამ გაუძლო მაუწყებლობის შეწყვეტის გარეშე და დღეს ამ მაფიოზის ხელში დგას ტელეკომპანია იმ რისკის წინაშე, რომ ტელეკომპანიამ შეიძლება მაუწყებლობა შეწყვიტოს და ამიტომაც ვამბობ, რომ ჩვენი მე ამას ყოველთვის ვამბობდი წინა მთავრობის დროსაც, ამ მთავრობის დასაწყისშიც, რომ მაფიის გასამართლების გარეშე ჩვენ და სიმართლეს არ ვიტყვით, რომ საქართველოში ჩვენ ყავდა არა შევარდნაძის მთავრობა, არა სააკაშვილის მთავრობა და არა ივანიშვილის მთავრობა, არამედ ესენი არიან მხედრიონის გაგრძელება, სულ ყველა რეკეტიორები და ბანდიტები და რომლებიც უნდა ჩაჯდნენ ციხეში. მანდ ჩვენ დამოუკიდებელ საქართველოს და მის ინსტიტუციებს ვერ ავაშენებთ. ბიძინა ივანიშვილი არ არის საქართველოს მთავრობა, ეს არის მაფიოზი. ქართული ოცნება ეს არ არის პოლიტიკური პარტია, ეს არის ტერორისტული ორგანიზაცია და მათ პასუხი უნდა ააგონ ქართული ხალხის და სასამართლოს წინაშე როგორც ტერორისტებმა. სხვა წამალი და სხვა გამოსავალი მე სამწუხაროდ ამ ვითარებაში არ ვიცი. კი ბატონო კახა, იმ შემთხვევაში თუ ტრიალეთი გაჩერდა, ვერ შეძლო ფუნქციონირება და ამ რისკის წინაშე რეალურად ვართ ეხლა, თქვენ ახსენეთ 90-იან წლებიდან არის 36 წელი ეს ტელევიზია და ასეთი მდგომარეობის წინაშე არასდროს არ ყოფილა, მიუხედავად იმისა, რომ უამრავი გამოწვევა და ბარიერი ხდებოდა ამ წლების განმავლობაში, ხომ? ვინ დარჩება მოგებული, ასე ვთქვათ? საზოგადოება, ხელისუფლება, თვითონ ჟურნალისტები. კარგი შეკითხვაა ეს, იმიტომ რომ ბატონო, ძალიან კარგი შეკითხვაა ეს იმ თვალსაზრისით, რომ ეხა საზოგადოება რო წაგებული დარჩება, ამაზე ორი აზრი არ არის, მაგრამ საქმე იმაშია, ხელისუფლებას თუ გონია, რომ თვითონ ხელისუფლება დარჩება ამითი მოგებული, ხელისუფლებას ძალიან ცდება, იმიტომ რომ სინამდვილეში ტრიალეთი დაიკეტება თუ არ დაიკეტება, ამითი შეიძლება მედია გარემო არ შეიცვალოს ქვეყანაში, მაგრამ ძალიან დიდი და სერიოზული არგუმენტი იქნება ხელისუფლების წინააღმდეგ, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ. ჩვენ ნახეთ, რომ დაასანქცირეს ტელეკომპანია იმედი და პოსტივი და ძალიან ბევრს ჭიროდნენ მაშინ ქართული ოცნების წარმომადგენლები, რომ აი რატო კონკრეტული არგუმენტები დაასახელონ და ასე შემდეგ. მე ხა იმედის და პოსტივის საქმეში ჩახედული არ ვარ და არც ამ სანქციების მომზადებაში შემიტანია რაიმე წვლილი. მაგრამ თუ ტრიალეთის მაუწყებლობის შეწყვეტის გამო დაასანქცირებენ ივანიშვილს, კობახიძეს და
აგრეთვე არის მინისტრების და მოსამართლეებს, რომლებიც ამ ყველაფერში პირადად იღებენ მონაწილეობას და ვინმეს ექნება შეკითხვა, რატო დაასანქცირეს. მე შევძლებ ძალიან კონკრეტულად დავასაბუთო ეს და წარმოადგინო ამისი არგუმენტები. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლებას ეს ტრიალეთის შემთხვევა წინ დახვდება და ძალიან წაიბორძიგებენ კიდევაც ამაზე და ძალიან ბევრსაც იმანებს პირადად ბიძინა ივანიშვილი რომ ეს გადაწყვეტილება მიიღო. იმ შემთხვევაში, როდესაც მედია ამ მდგომარეობაშია, ასეთი ზეწოლის ქვეშ არის, საზოგადოების როლს როგორ ხედავთ თქვენ? რა გაჩუმება თუნდაც რას ნიშნავს? მას არ ეხება ეს, ვთქვათ, ის რომ კონკრეტული ტელევიზია იყო. საზოგადოება ისეთი გაპასიურებული არის საქართველოში და ამაში რა ყველას ერთად მიგვიძღვის ბრალი. რთულია ეხა ამ გასაცილოებულ საზოგადოებას რაიმე კითხოთ ჩვენ. იმიტომ რომ მუდმივად მიდის უკვე რამდენი ათწლეული ამ საზოგადოებაზე, ხან ფიზიკური ზეწოლა, ხან ფსიქოლოგიური ზეწოლა და საბოლოო ჯამში ნახევარი გაიქცა ქვეყნიდან და ვინც დარჩა საქართველოში, ის ნახევარი არჩევს ასეთ პოზიციას, რომ მე არაფერში არ ვერევ. ეს სამწუხარო რეალობა არის, ამიტომაც აი ამ ვითარებაში რო გითხრათ, რომ მე დიდი იმედი მაქვს ჩვენი საზოგადოების აქტივობის მოგატყუეთ. მე სადღაც პატარა იმედი მაქვს, რომ როგორც 80-იანების ბოლოს უცებ ვიფეთქა, როდესაც შეიძლება ისე ვიფეთქოს, ასე ვთქვათ, რაღაცა საზოგადოებაში დაგროვილმა პროტესტმა, მაგრამ ის რომ ცივილიზებულად როგორც ხდება ნორმალურ ქვეყნებში, რომ ყველა საკითხთან დაკავშირებით თავის პროტესტს გამოხატავს საზოგადოება, ამისი მოლოდინის და ამის წინაპირობებს უბრალოდ ვერ ხედავ ჩვენს რეალობაში. უბრალოდ როლი ამ შემთხვევაში საზოგადოების რა არის? აი ეს მინდოდა მაყურებლისთვის დაგვენახებინა. კი, ერთია რომ როლიც ეს შემთხვევაში იქნებოდა ის, რომ ტელეკომპანია ტრიალეთის დასაცავად სხვადასხვა ინსტიტუციები მინიმუმ სიტყვით გამოიხატათ თავისი პოზიცია, თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ მედია ორგანიზაციებიც კი პასიურობენ ამ მიმართულებით. და ყველას ესე მიაჩნია სხვისი ჭირი, ღობეს ჭირი. საუბრის დასაწყისში თქვენი საუბრეთ, რომ ტრიალეთზე ამგვარი ზეწოლა არის სიგნალი სხვა მედია ორგანიზაციებისთვის, სხვა აქტიური ორგანიზაციებისთვის. რას ფიქრობთ და ვუთხრათ კიდევ ერთხელ საზოგადოებას, რომ შემდეგი ვინ შეიძლება იყოს ტრიალეთის შემდეგ? ხელისუფლება საბოლოო ჯამში ურჩევნია, რომ მისთვის ძირითადი სამიზნე არის ტელეკომპანია პირველი და ტელეკომპანია ფორმულა და ხელისუფლებისთვის კარგი იქნებოდა, რომ ტელეკომპანია პირველის დირექტორად დანიშნონ შალვა რამიშვილი და კიდე რა ვიცი ვინ ყავთ მეორე ეგეთი კლოუნი დანიშნონ იმედის დირექტორად. ეს არის რა თქმა უნდა მათი საბოლოო ამოცანა. და რამდენად იქნება ეს შესაძლებელი აი ამ ინკასოების და ფინანსური ზეწოლის გზით, მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება ახლა ამ ექსპერიმენტს ატარებს. და ძალიან ცდება ოპოზიციური მედია, რომ ტრიალეთს არ უცხადებს სოლიდარობას. რას ეტყოდით თვითონ ტრიალეთის თანამშრომლებს, ჟურნალისტებს ზოგადად? ტრიალეთის თანამშრომლებს მინდა უთხრა, რომ ახლა ამ წლების მანძილზე მე ძალიან ბევრჯერ ნახე, როგორც ამ მთავრობის, ისე იმ მთავრობის პირობებში, ასეთი კრიტიკული პერიოდი და ვიცი რომ ძალიან რთული არის, მაგრამ თუ კიდე ცოტა ძალები დაგჭათ, მე გთხოვთ ყველას რომ გაძელით, იმიტომ რომ ეს დღეები და ეს კვირეები, რაც ახლა ხდება ტრიალეთის ირგვლივ, ეს რამოდენიმე თვის ან რამოდენიმე წლის შემდეგ გახდება უკვე ისტორია და თითოეული თქვენთაგანის ცხოვრებაში ნახეთ 2007-ის ბოლოს იყო ასეთი მომენტი, რომ სააკაშვილმა დაიწყო ტელეკომპანია იმედის დახურვას. გივით არგამაძე დადიოდა მაშინ და პირდაპირ გთამავდა იმედის ჟურნალისტებს და ეუბნებოდა, რომ ბანკის ვალს გადაგიხდი, იმას გიზამ, ამას გიზავ და ოღონდ დაანებე თავი გამოიქეცი ამ ტელეკომპანია იმედიდან. და ნუ მაშინ რაღაცა ნაწილი ჟურნალისტების გაიქცა, რაღაცა ნაწილი დარჩა და მაშინ შეიძლება არ თვლიდნენ, რომ ეს რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იყო, თუმცა წლების შემდეგ მე ახლა ყველა თითქმის ჟურნალისტთან ურთიერთობა მქონია და ვიცი როგორ ამაყობენ და როგორ თავს იწოდებენ ისინი, ვინც თქვენს ვარ ჩვენ მაშინ გივის ჟურნალში არ მოხვდით და გავაგრძელეთ მუშაობა და როგორ ასე ვთქვათ ეუხერხულება ამ თემაზე საუბარი იმ ხალხს, ვინც მაშინ საჯაროდ გააკეთა განცხადება და ტელეკომპანია იმედი დატოვა. მე ხა არავის კერძო ისტორიაში არ ვიჭრები და არავის ასე ვთქვათ ყველას თავისი ინდივიდუალური ისტორია აქვს, უბრალოდ ყველას მინდა უთხრა, რომ ამ წუთებში ვინც ტრიალეთში მუშაობას აგრძელებს, ეს არ არის მარტო პროფესიული საქმიანობა, ეს არ არის მარტო შრომითი ხელშეკრულება, ჩათვალეთ, რომ თითოეული თქვენთაგანი თქვენ წილ საქართველოს იცავთ ამ მაფიოზური რეჟიმის წინააღმდეგ, რომელიც ცდილობს
როგორც სიცილიური მაფიის შესახებ კინოებში არის, ხა ყველანაირად ცდილობს, რომ დააშანტაჟოს, დაარეკეტოს და გაანადგუროს თქვენი ტელეკომპანია და აი ამ ტელეკომპანიის სხვა ძალა არ აქვს, ვიცნობ მე ხა დამფუძნებლებსაც, დირექტორებსაც, მათ არ აქვს ფინანსური რესურსები, მათ არ ყავთ რაღაცა გავლენიანი ზურგი ბრიუსელში და ვაშინგტონში, მათი ჯარისკაცები ხართ, მათი ერთადერთი ძალა არის ტელეკომპანია Triality-ის ჟურნალისტები და მე ძალიან გამიხარდება თუ ტელეკომპანია Triality ამ მაფიოზის ივანიშვილის გულს არ გაახარებს და შეძლებს მაუწყებლობის შენარჩუნებას და დარწმუნებული ვარ რომ ეს ყველაფერი მალე დამთავრდება. ის უსინდისობა და უნამუსობა რაც ხდება საქართველოში ხა მიშასაც ეგონა იმედი რომ დახურა რომ დიდი ხნით დახურა, მაგრამ ნუ გახსოვს მე როგორ გამithარდა მოვლენები და ეს უნამუსობას დიდხანს არ გაგრძელდება, მე ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული. დიდი მადლობა ბატონო კახა თქვენი დროისთვის იმისთვის რომ პასუხობდით ჩვენ კითხვებს და ნამდვილად ბეტყვის საზოგადოებასაც რომ ჩვენ ვიბრძოლებთ იქამდე სანამ ამ ქვეყანაში თავისუფალი სიტყვა არ იქნება დაცული და იქნება შერჩევითი სამართალი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო კახა. დიდი მადლობა. მაყურებელს კი მომდევნო გადაცემამდე დავემშვიდობები.